شش هات را مگ ششم کنده زردی چکلی ترابی نزدم نگمارد. سامستاد خود مدت لیس نازی جوابخشولی اوگر رو هات الیا آمادتو پارخشیم زیم سوسیالور پیرو بپشیت خوربس. رامدنی متفیاب آدم رو بیدن گذاهی سوبل دمیسی شولی رمانت مکالا که اوبیس دمت است اورو بلی خوالا دکومنتی تاکار کولیاکس. آمیتام درم ده ورا خرخپس پیرو دوبیس متمو بیس هقی باس. داو دیوار چیلو سوق الگان آغزارید. ویژه بیت سوق الگان. آم آرکی وپشیرامش یارس داراری. پیرو دو با خون داده داوین صد میگفس رو داد گردایی موسا اوس چیلو. او موسه واری دادی سام خلا ورمو تیتلیس کاتیا وکه. ساتانادو دکومنت بی ارخونده ارز نازی جاوخشولیس شولیشولز میخیل کابتراشولز رومیلیت اوسخص رو بیزگامو امجامت باوشتا سخشید رده با گای روزلت اولولتا اومغلیسی کومیساریادیس پروکتیس پارگلیبشی تکس متیزلیس میخیلز اوگوی اوکس پیرادو بیز موتمو با دست کولیس نمتاوره بیشم دگیست اولیس گاگرزلی با شیدزلیبس ارگانیزاتی اوگوی موشاوبس میخیلیس مامیز دست اخماره بلادتس მოქალაქეობის ობის არ მქონე პირების რაოდენობა საქართველოში რამდენიმე ასეულს აჯარბებს. მათ სხვადასხვა მიზეზით თავის დროზე მოქალაქეობის დამადასტურებელი ყველანაირი საბუთი დაკარგეს და ახლა უამრავი პრობლემის წინაშე დგანან. მაგალითად ვერ იღებენ სოციალურ შემწეობებს ან სამედიცინო დასხვებას. ვიოლეტა ბჟანია აფხაზეთიდან დევნილი მარტოხალა ქალბატონია. უკვე 20 წელია თბილისში ცხოვრობს. წლების წინ მან ყველა საიდენტიფიკაციო დოკუმენტი დაკარგა და ვინაიდან დევნილი სტატუსითაც არ სარგებლობდა, ახლა მისი მოქალაქეობის დადგენა რთულია. ამჟამად ის ძალიან ავადაა და სასწრაფო ოპერაციას საჭიროებს, თუმცა საბუთების არარსებობის გამო ვიოლეტა ბჟანია სამედიცინო მომსახურებას ვერ იღებს. მე უნდა მქონოდო, უნდა გამიკეთებინა ის ჩემი შეცდომა კი ვიცი, მაგრამ ამის გულისთვის ადამიანის მოკვლა შეიძლება უბრალო არაფერი არ მინდა, მარტო მინდა ჩემი საბუთი რო სიცოცხლე უბრალო შევინარჩუნო, რომ მივიდი იქებთან და გავისინჯო. მე ამეთი არაფერი არ მინდა აბსოლუტურად. 17 წლის ოლგა ხუციშვილის სწავლის გაგრძელებაზე ოცნებობს, მაგრამ ჯერჯერობით ამას ვერ ახერხებს, რადგან მას არც დაბადების და არც პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტები არ გააჩნია. ოლგა დედასთან, მეუღლესა და პატარა შვილთან ერთად ძეგვში მონასტრის თავშესაფარში ცხოვრობს. დაბადების მოწმობა არც პატარა მიქაელს აქვს. ყველგან რაც კი მინდა და გამეკეთებინა, ყველგან პირადობას მთხოვდნენ. ყველა დამცინა და პირადობა არ გაქვს, სკოლაში არ დადიხარ. ძალიან ისეთი პრობლემები მქონდა, რომ ბევრჯერ მეტერია მაგის გამო. ყველგან მაგას თხოვდნენ, რომ გავთხოვდი შვილი გავეჩინე. ყოველთვის სამისლაზე პირადობა მჭირდებოდა, ექიმების უმეჩხუბებოდნენ. პირადობა მაიტანე, მაიტანე, რო არ მემქონდა, რომ მივდიოდი მცხენა და უკვე. ეხლაც ეგრე, პირადობა რო არ მაქვს, ბავშვის პირადობას ვერ ვაკეთებ. მსგავსი ისტორია ბევრია, თუმცა გაეროს ლტოლილთა უმაღლეს კომისარიატში ფიქრობენ, რომ საქართველოში მოქალაქეობის არ მქონე პირთა საკითხი მოგვარებადია. UNHCR works with the people. ჩვენ მუშაობთ იმ ადამიანებთან, ვისაც პრობლემები აქვთ. ამ პროცესში ჩვენი პარტნიორები არიან სახელმწიფო სტრუქტურები და არასამთავრობო ორგანიზაციები. ჩვენ ვართ მთავრობის ხელშემწყობი და მრჩეველი, რათა საქართველო კიდევ უფრო მიუახლოვდეს საერთაშორისო სტანდარტებს. ჯერ კიდევ ბევრი ადამიანია, ვისაც მოქალაქეობა არ აქვს. ისინი მძიმე პირობებში ცხოვრობენ, მათი შვილები ვერ დადიან სკოლაში და ვერ სარგებლობენ სამედიცინო მომსახურებით. მისიის ხელმძღვანელ სიმონე ვოლკენს იმედი აქვს, რომ წლის ბოლომდე საქართველო მიუერთდება გაეროს 1961 წლის კონვენციას, რითაც ჩვენი ქვეყანა მნიშვნელოვან ნაბიჯს გადადგამს საერთაშორისო სტანდარტებთან მიახლოებაში.